მთავარი კითხვა, რომელსაც საკუთარ თავს უსვამდი, ბევრი წელი და პრინციპში პასუხი ადრევე გახდა ცხადი, არის შემდეგი: რა არის ის, რაც ამოძრავებდა ყოველთვის ამ ხელისუფლებას და რა არის ის, რაც მათ არასდროს არ ამოძრავებდათ? ძალიან ცხადია, რომ მათ არასდროს არ ამოძრავებდათ ამ ქვეყნის, ამ საზოგადოების განვითარება, გაძლიერება და მათი კეთილდღეობის შექმნა. და რაც მათ ამოძრავებდათ ყოველთვის და დღეს განსაკუთრებით ცხადია, ეს არის მასაკუთარი პოლიტიკური ძალაუფლების და შესაბამისად ეკონომიკური ძალაუფლების შენარჩუნება. მათი მიზანი არასდროს არ ყოფილა პოლიტიკური, მათი მიზანი ყოველთვის იყო პირადი და პერსონალური. და რომ დავაკვირდეთ ბოლო 11 წლის მდგომარეობას, როგორი ქვეყანა და საზოგადოება მივიღეთ, ჩვენ ვართ ქვეყანა და მოსახლეობა ამ ქვეყნის, რომელიც არის გაღარიბებული, გაღატაკებული, რომელიც არჩევს ან დარჩეს ამ ქვეყანაში და არსებობისთვის იცხოვროს, ან გაიქცეს და ამ ქვეყანაში ვეღარასდროს ვეღარ დაინახოს დაბრუნების იმედი და მომავალი. ასევე ჩვენ ვართ ყველაზე დაყოფილი საზოგადოება და განსაკუთრებით ბოლო წელია, ალბათ ეს ძალიან ცხადად ჩანს, ეს ცნობილი ფრაზა პოლარიზება, რომელიც თითქოს პოლიტიკური პარტიების მიმართებას აღწერდა აქამდე, საზოგადოების ყველა შრეში ძალიან ცხადად ვხედავთ, ყოველდღიურობაში ვაწყდებით და ჩვენ ვართ საზოგადოება, რომელიც გათიშულია პოლიტიკური საჯარო პროცესისგან, რომელიც ჩვენზე არ ლაპარაკობს, რომელიც არასახავს ჩვენს ინტერესს და ჩვენს საჭიროებებს. ბუნებრივია, ის შედეგები, რომელსაც ვიღებთ, მართველობის შედეგები, რომელიც ჩანს ქვეყნის დონეზე თუ საზოგადოების დონეზე, არის სრულიად ხელოვნური, წინასწარ განზრახული პოლიტიკის შედეგი, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ესეთი დაზიანებული საზოგადოების მართვა, რომელიც არსებობისთვის, გადარჩენისთვის იბრძვის და ხელისუფლებას, რომელსაც არ აქვს არანაირი პოლიტიკური იდეა, რომელსაც ასევე 11 წლის თავზე არანაირი შედეგი, დემოკრატიის თვალსაზრისით, კეთილდღეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით არ აქვს, რჩება ერთადერთი, ეს არის საზოგადოების შიშებით და ტრამვებით მანიპულირება, იმის რაც ნამდვილად გვეშინია, ის რაც გვახსოვს, ახსოვს ჩვენ ცნობიერებას, ახსოვს ჩვენ სხეულებს და ამის გავლით საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნება. ეს არის მზად, რომ საკუთარი პოლიტიკური ძალაუფლების შენარჩუნებისთვის გაურიგდეს ყველას, მათ შორის გაურიგდეს ამ ქვეყნის მტერს. ეს არის ყველაზე ცხადი შედეგი, რომელიც დავინახეთ ბოლო 1 წლის მანძილზე, ამას ვხედავთ. ამ ხელისუფლებამ გაბედა და ის დაემუქრა ერთადერთ შეთანხმებას, რომელიც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში და რომელსაც ეს ქვეყანა დამოუკიდებელი საქართველო დაეფუძნა 30 წლის წინ. ეს არის კონსენსუსი ამ ქვეყნის დამოუკიდებლობაზე, მის თავისუფლებაზე და პირველ რიგში რუსეთისგან თავისუფლებაზე და ცდილობს, რომ ეს ერთადერთი შეთანხმება საზოგადოებრივი შეარყიოს, რომელსაც ქართველი ხალხის იმ ნაწილმა, რომელიც რუსთაველზე იდგა მარჩი, ფიქრობ რომ პასუხი გასცა. ჩვენ ვართ ძალიან დასუსტებული და დაზიანებული საზოგადოება, რომელსაც გაერთიანება უჭირს ბევრი საკითხის ირგვლივ, თუმცა რაც მაძლევს იმეც, ეს არის ცხადი დანახვა, გაცნობიერება იმისა, რომ ეს საზოგადოება, მიუხედავად იმისა, რომ ის დასუსტებულია, არის ბევრად განვითარებული და ბევრად თავისუფალი, ვიდრე საკუთარი ხელისუფლება. ამ ხელისუფლებისთვის შეუძლებელია მართოს მასზე ბევრად თავისუფალი და ბევრად განვითარებული საზოგადოება.